მოეფერეთ. მე და მიჯერ. შენი გვარი. მე ისე ვინ არის ყველა? მომინდა მაგო მარტო უნდა ხარ ღებას. სად არის მას? დაპალო არ აქვს. ვახო ისე ქერი რომ ვერ ვერანაირმა ფოტოშოპმა რომ ვერ ჩამოგაჭრას ისე ქერი. რა 30 უნდა იყოს და ჩამოვიჭრა. არ მეღირს ეხლა. არის მომენტები როცა ვეღარ ანუ იახერებ, მაგრამ ვეღარ ხო რა არის, ვეღარ. ვა, რა მაგარია. მარი, ლარი გელა, სადგომამდე მიყვანა ლარი. ფეხი ხო უკტივა დაუჯექი ერთი. მონაქალებს სვამდნენ მაგაში. მოიცა მე დავჯდები რა. გაჭიქით გაგიყვანე. აა, როგორ არა. აი სადე? ზემოთ. აუ გასცი. ჯერ აა მოდი ხო. ეგრე ჩამოვარ და ვერ გააჩერებ მეიტანი. ლორდი, ჩვენ ლორდი. ჩართულობა ეს მონა. ეს ესე გადა. ლორდი. ეს დავაკენ და ხელი ჩამოდო. რა ქვია? ეფექტი. ბატონო ექსპერტო. დღევანდელი რავი, ჯერჯერობით კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით, ბავშვები ნორმალურად იქცევიან, მიჯერებენ. გეგმა გვაქვს ეხა ბოჭორმაზე უნდა წავიდეთ, როგორ წავალთ, როგორ მივალთ, აზრი არა ვარ, იმიტომ რომ არის ნაწვიმარი ტალახი. ნუ ტრიალე, დამებნა თავი, დამეხვა. ტალახზე არ გადამიყავს შარვალი მძვრება. ის არ გამოაჩინო, კადრში დედას ვიცავა. მოდი ეხა ვაპირებ გამძვინვარებას და აი მორალის დაკარგვას ყუჯის სახელი უნდა გავამართლო რა. ყუჯში უნდა მაგრამ აი ყუჯი, ყუჯელებო ვინ ხართ ყუჯელები ეხლა? ყუჯელი ვარ. ვინაცავ, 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 სადაა? ვერ ჩავაბარებდი და იმიტა. ტრაპეზი მიდის ტყეში? აქ ტრაპეზობთ თუ რა ხდება? ღონისძიებები. აუ რა სუფრაა გაშლილი? არ ვიცი. თენდება, უყავდება. შემძვარი და მოხარებული ორი ფიტია, ორი ფიტი აყონდა, იმათი ნაცრისფერია. რა ქვია ღვინოს? ჩოჩორი. ჩოჩორი. რა ჩოჩორი დავლიოთ. აჰა, ჩოჩორი. იმენა ჩოჩორი ქვია. ახალია კიდევ ჩოჩორი. ზურა რას წამოიღებდა აბა ეხა? ანაგელი რას წამოიღებდა? ზურა შენია ზურა ჩოჩორი? ვირი? ჩოჩორი. დედა! აია. აი! ეხა მოიცადე ის. ჩემ მაგივრადაც დარგო. გამიმარჯვებს, კარგად იყო. აი მე ჩემი ჭიქით ვარ. იუბილარი სვამს ხალხო. მოდი აქ, ე! გაგიმარჯვებს. თუ შენი. უცხა ლაშას ნახე. აი ეხლა ველაპარაკები და არა კამერა იღებს რა და დათო და როგორ ხართ? აუ კარგი რა, რატო აი ალბათ. აა ეს სხვა არა, მე მგონა სტალინის არა, სტალინი, ძმაო, სტალინი. მე არა, მე გაკაცი. შედერეს ვათვალიერებ. მიდი, მიდი, ეს წყორს მეკაფია. ბიჭო, გამძვინვარებული ზურა. ზურა, მომისმინე. გამძვინვარებული ვახო. მინდა კიდევ ერთხელ ვნახო. გამძვინვარებული გია. ცოტა თითი, მეტი ჩემი მეზობელი გია გამძვინვარებული გია. მე გავსპირტო. ისედაც მოუტეხია. კინჭყიც მიუყოლებია. ისედაც მოუტეხია. ხო და ვაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას, ბოჭორმისკენ წამოვედით. ხო და რაღაც გზას დავადექით. მთაზე ამოვდივართ, აგერ უკვე თოვს. ჩემი ღრმა რწმენით და მეხსიერებით ბოჭორმის ციხე უნდა იყოს აი სადღაც აი იმ მთაზე. როგორ მოხვდებით იქ არ ვიცი. მთავარი რაღაც არსება მოგვყვება აგერ. ფეხზე აქვს ოჩო ფეხები რაღაცა თეთრი. არ ვიცი რა არის, მეშინია ცოტა სიმართლე რო გითხრათ.. თოვლს. დიზაინერი ვინ არის? ვინ არის დიზაინერი? ჰოტ კუჭურაცვია. აი იქ არის ბოჭორმი, აი ეგეთ ციხე კოშკიც ჩანს. ეგ უნდა იყოს თუ სწორად მახსოვს. მოიცა გზა არავინ იცით? იმან იცის, რა ქვია? ჯემალ გაგნიძემ, რაჭაში. ერმალო მაღრაძე. კი, და ხო არ დავუშვეთ. თუ მაინც მინდა დასვება. არ დავუშვეთ, ხო არ მისცემ. ხო და მერე რო დაეყო კიდე დაიწყე ხო ეს დამპლური ისტორიები. აღარ მივიდივართ? იმედია. კი, კი, რო გაიყვენ იქ დაგვერხა მერე. ეხლა ხო რაღა არის? აი ხო და მერე ხო დარჩა ამასთან ეს ნოდარი რა, ამას. ვიდეო. გამარჯობა. ეს ნოდარი დარჩა და უკვე სხვათა შორის ეხლა ხო გაიზარდა მშობლებთან. 18 მერე უფრო გაიზარდა. ნელ-ნელა ხო ადამიანი იზრდება. მე არის 200 შეშა არა. ერთ კილომეტრშია, ხო? ხო. ერთი გავიარეთ. ერთიც არ არისო. არა, მამაკაცებთან მინდა. შენ საიდან იქნებ ჯაქი? ჩემი უფროსი. აუ არ ჩანს ხარ ყველა. გელაშვილმა გაიცნო მეთქი, ახალი გოგოები მეთქი და ჭკუაზე არ არის მეთქი რა. ამას ვიცნობდი იქამდე, ზურა. გოგოებო. არა. ჯერ იღებ? იცი რა ამებია თორება? მე ვარ. ძალიან ლამაზია. აი ავერით უკვე. ძალიან ლამაზია. Say hello. მეც მინდა მან ფოტო. ძალიან ლამაზია. აი აბა გადავიღოთ. ჩემი რა არიან? ეს გინდა თქვათ რომ ეს ანგელოზებია? ჩემი აი ეს გავს. აი ეს გავს ანგელოზს. გავს. ეს გავს კი. გადაუღე. აუ დიკო! აი ნახე რა ლამაზი. დიკო შენ ნამდვილი ანგელოზი. რა ანგელოზივით ანგელოზია ნახე. დიკო! როგორი. ძალიან წამოდით! ანო, ნათია. კი. შენ საიდან ახვედი? აქედანი. აქედან ხო ამოვიდე? კი, ამოდით. აქედან უფრო ეფექტური. მეტი ადგილი აღარ არის. ეფექტური არის აქედანი. აქედან. ფეხები დამანახე.